ხელთან დაკავშირებით ჩვენ დიდი გეგმები გვაქვს მოიხსენებათ საქართველოს წარადგინა კანდიდატურა 2017 წლის მსოფლიო ჩემპიონატის მასპინძლობისთვის, რომელიც საქართველოში უნდა ჩატარდეს 19 წლამდე ხელბურთათვის. ჩვენ ამისთვის ძალიან ინტენსიურად ვემზადებოდით და 25-26 უკვე ჩვენი დელეგაცია ხელბურთის ფედერაცია მიემგზავრება კენჭის ყრაზე, სადაც ჩვენ გავიგებთ იმ სიახლეს, იქნებით მასპინძლები თუ არა 2017 წლის მსოფლიო ჩემპიონატზე. მანამდე ჩვენი ეროვნული ნაკრები ემზადება მსოფლიო ჩემპიონატის შესარჩევ ჯგუფში. იგი მიემგზავრება უკრაინაში, დამხანაგურ თამაშებს გამართავს უკრაინის ნაკრებთან 26-27-ში. შემდგომში იგი მიემგზავრება ვილნიუსში, სადაც მოახერხებენ და ჩაატარებენ ასევე უკვე შესარჩევ მატჩს ლიტვის ნაკრებთან და უკვე სამში ჩვენ ველოდებით ფინეთის ნაკრებს. ამიტომ ამ კონტექსტში ჩვენ ძალიან დატვირთული რეჟიმი გვაქვს ხელბურთთან მიმართებაში და მე მინდა გავესაუბრო თვითონ სპორტსმენებს, მსვლელებს, ფედერაციის წარმომადგენლებს, წარმატება მინდა უსურო და მე ვიმედოვნებ, რომ ეს გასვლითი და მასპინძლის როლში ჩვენი გამოსვლა იქნება წარმატებული ჩვენი ნაკრებისთვის და ძალიანად ხელბურთისთვის. პირველ რიგში მას ეროვნული ნაკრებია, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საკვალიფიკაციო პაუზის შემდეგ ჩვენ შევძელოთ ეროვნული ნაკრები ჩავწერთ საკვალიფიკაციო ჩემპიონატზე საკვალიფიკაციო ეტაპზე საოცნებელი მონაწილეა თვითონ ხელბურთის განვითარებისათვის. ისიც გვაძლევდა ამის საშუალებას, რომ ჩვენ ყავს მოთამაშეები, რომელიც უცხოურ კლუბებში თამაშობენ და საკმაოდ წარმატებული მოთამაშეები და მათი ყოფნა ნაკრებში, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია. ამ ეტაპზე ორი თამაში გვაქვს ოქტომბერს, ნოემბერში, 30 ოქტომბერს ლიტვაში გვხვდება ლიტვის ეროვნულ ნაკრებთან თამაში, ხოლო 3 ნოემბერს უკვე თბილისში ვითამაშებთ ფინეთის ეროვნულ ნაკრებ გუნდთან. გუნდი მთლიანობაში თვითონ დაკომპლექტებულია, 26-ში დაფრინდებიან კიევში, უკრაინაში იქნება ორი ამხანაგური მატჩი უკრაინის ეროვნულ ნაკრებთან და მას შემდეგ გადავიდნენ და ლიტვაში ვითამაშებენ. რა შეიძლება 2017 წლის მსოფლიო ჩემპიონატის განაცხადს ამ საკითხის განხილვა მოხდება 27 ოქტომბერს, ამავე პერიოდში ხდება 27 ოქტომბერს დოხაში, კატარის დედაქალაქში ტარდება საერთაშორისო ფეხბურთის ფედერაციის კონგრესი, სადაც იქნება განხილული და საბოლოო გადაწყვეტილება იქნება მიღებული, თუ ვინ იქნება მასპინძელი მსოფლიო ჩემპიონატის. ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ შევძლებთ ამ ნომინაციაში წარმატების მიღწევას. მართალია, დიდი პაუზა ჰქონდა ნაკრებს, ეხა კარგი მზადება არის, როგორც სერბი ტრენერი არის ჩამოსული, რომელიც ძალიან გვეხმარება. შემოგვიერთდნენ ლეგიონერებიც, სამი მოთამაშე, შოთა თერზაძე, ლუარუსია და ეგენი. კიდევ კიევში შემოგვიერთებიან სერგი დათუკიშვილი და რეზა ჭანტურია. გუნდში განწყობა კარგი არის და ჩვენი მიზანი არის მოგებული და გუნდის აბსოლუტურად განწყობილი არის. პირველ რიგში მოხარული ვარ გეგმის, მე ისევ შეიძლება ნაკრები, ის განწყობა არ გამხრალა, ის ნაპერწკალი ყოველთვის იყო, რომ დიდი გამარჯვებისთვის უნდა ვებრძოლოთ. დღეს შეუერთდებით პირველ ვარს გავლით ბიჭები, რომლებიც ჩამოვედით რუმინეთიდან, შემოგვიერთდებიან ასევე მნიშვნელოვანი მოთამაშეები, ჩვენი მეგობრები და ამ დარჩენილ დროს მაქსიმალურად გამოვიყენებთ, წარმატებას მივაღწევთ ლიტვაში და შემდეგ ძალიან მნიშვნელოვან თამაშს საქართველოში. თვითონ ჯგუფზე რა თქმა უნდა გულშია? ჩემი აზრით ფავორიტად შეიძლება მივიჩნიოთ ლიტვის გუნდი, რომელსაც საკმაოდ გამოსული გუნდი ყავს. ჩვენი ინფორმაციით ბოლო თამაში თამაში საფრანგეთის ნაკრებმა მხოლოდ ბოლო წუთებში დამარცხა ფეხბურთის ხოლმე, რაც იმას ნიშნავს, რომ მათი ფეხბურთის დონე ძალიან მაღალია. ჩვენ მაქსიმალურად შევეცდებით, რომ ჩვენი მაქსიმუმი გამოვიღოთ.